2021 წლის იანვრის ბოლოდან ინგუშეთში, რომელიც საქართველოში ელექტროენერგიის ყველაზე მსხვილი მწარმოებელია, სამი თვით სრულად გაჩერდება. Მიზეზი სარეაბილიტაციო სამუშაოები. Ამ პროექტი 48 მილიონი ევრო ჯდება და მას EBRD აფინანსებს. Ჰიდროელექტროსადგურის გაჩერება დიდი გამოწვევაა საქართველოსთვის, განსაკუთრებით კი აფხაზეთის ოკუპირებული რეგიონისთვის. Საქმე იმაშია, რომ ზამთარში ინგუშეთის მიერ გამომუშავებულ ელექტროენერგიას ფაქტობრივად სრულად აფხაზეთი მოიხმარს, სადაც კორონავირუსის პანდემიით გამოწვეული ეკონომიკური კრიზისის მიუხედავად, რომელმაც საქართველოში მოხმარება 6%-ით შეამცირა, იქ ელექტროენერგიის მოხმარება გაზრდილია. Აღმავალი ტრენდი უკვე რამდენიმე წელია გრძელდება. Მთავარი მიზეზი სავარაუდოდ ოკუპირებულ რეგიონში ბიტკოინების წარმოების დაწყება, რასაც ემატება ისიც, რომ უფასო ელექტროენერგიას მოსახლეობა ეკონომიურად არ ხარჯავს. Ამდენად ჩნდება კითხვა, ვინ მოამარაგებს აფხაზეთს ის სამი თვე, როცა ჰესი გაჩერებული იქნება, რადგან წინა წლებში იყო პრაქტიკა, როდესაც თუ ინგუშეთის ენერგია საკმარისი არ იყო, ელექტროენერგია რეგიონს საქართველოს დანარჩენი ენერგოსისტემიდან მიეწოდებოდა. Რამდენიმე დღის წინ აფხაზეთის დე-ფაქტო პრეზიდენტმა ასლამ ჟანიამ თქვა, რომ ელექტროენერგია სრულად რუსეთისგან იყიდიან. წყარო სპუტნიკი ამიტომ ეკონომიკის სამინისტროსთან დაკავშირება ვცადეთ, მაგრამ უშედეგოდ. მეცხრე მოწვევის პარლამენტის წევრი რევა ზარულაძე კი ფიქრობს, რომ აფხაზეთისთვის ელექტროენერგია საქართველომ არ უნდა იყიდოს და ინგუშეთის გაჩერება შესაძლოა გამოყენებულ იქნეს შანსად. კარგად დავანახოთ ოკუპირებული რეგიონის მარიონეტულ რეჟიმს, რომ უფასო არაფერია. ისიც რა არის, მე მიმაჩნია, რომ ეს არის შანსი და რამდენად გამოიყენებს მთავრობა ეს, მაგას დავინახავთ ზაფხულში. ეს უნდა დაელაპარაკოთ სამინისტროს. ამის თაობაზე. ზოგადად ეს ეკეთებოდა ხოლმე, რომ ჩვენ ვყიდულობდით რუსეთიდან და ისევ ფაქტიურად უფასოდ ვაძლევდით აფხაზეთს. შესაძლოა წელსაც ესე მოგვიწიოს სრულად მათი. Ну, მე ვთვლი, რომ არ უნდა მოგვიწიოს. იცით, რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ რომ ლაპარაკობთ, რომ აი ჩვენი ძმები, ჩვენი დები და ასე შემდეგ და ჩვენი მისახედია, იცი რა არის, ღმერთს ნათქვამია, გაანძრე ხელი და გიშველიო, ხო? იმათაც უნდა გაანძრიონ ხელი. ეს უნდა დაანახო. მე როდესაც არ ვიხდი ელექტროენერგიის საფასურს, იმ წუთას ესე იგი მეათიშება, ხო, ელექტროენერგია. გამოდის, რომ მე უფრო ნაკლები საქართველოს მოქალაქე ვარ, ვინ აფხაზი, ხო? ეს უნდა გავაგებინოთ, აი ესე, სხვანაირად ვერ გაიგებს უბრალოდ. აფხაზეთის მხარეს მკაფიოდ ვუთხრათ, რომ უფასოდ ელექტროენერგიის მიწოდება ვერ გაგრძელდება. ან საქართველოს მთავრობამ უნდა გამონახოს ინგუშეთის ალტერნატივა. ასე ფიქრობს არასამთავრობო ორგანიზაცია მსოფლიო გამოცდილება საქართველოსთვის ხელმძღვანელი მურმან მარგველაშვილი, რადგან აფხაზეთში წლიდან წლამდე მზარდი ენერგომოხმარების გამო საქართველოს სულ უფრო მცირე ელექტროენერგია რჩება ინგუშეთიდან. ამ ფონზე კი ხომ არ ეკარგება ინგუშეთს საქართველოსთვის ეკონომიკური სარგებლიანობა? ეკონომიკურად სარგებლიანი ზნელი სათქმელია, მაგასაც დათვლა ჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ ის ვალდებულებები, რაც ამ სადგურს აქვს, თუ კი პროგნოზ გააკეთებ, ისევ გაიზრდება მოხმარება აფხაზეთის მხარეს და ისევ გადაუხდელი იქნება, აქამდეც ჩვენ ფაქტიურად ვასუბსიდირებდით აფხაზეთის მოხმარებას მთლიანად და კიდევ უფრო მოგვიწევს მეტი სუბსიდირება. ამიტომ ეს უკვე ჩეხში მიმავალია და საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, არამომგებიანი იქნება. შეიძლება რუსეთის ან სხვების გათვლები სწორედ მაგაზე არის, რომ ეს ფაქტიურად შეიძლება შეაფასოთ, როგორც მცოცავი ოკუპაციის გაგრძელება ოღონდ ენერგეტიკის მიმართულებით. რა მოლოდინები გაქვთ, რომ ისევ ჩვენ მოგვიწევს მიწოდება მათთვის ელექტროენერგიის? უნდა დავანახოთ და ეს უნდა იყოს თან მიმდევრული გამიზნული გეგმა, გათვლილი. ერთჯერადი შემთხვევის გამოყენება მხოლოდ მაშინ არის სარგებლის მომტანი, როცა შენ გაქვს სრული მიზანი წარმოდგენილი, სტრატეგიული და მიდიხარ ამ მიზნისკენ. მე სამწუხაროდ არ ვიცი ასეთი მიზნის არსებობის შესახებ, ასეთი გეგმის არსებობის შესახებ. ასეთ გეგმაზე არც ჩვენ გვსმენი არამე, ამიტომ ვეცადეთ ეკონომიკის სამინისტროში გაგვერკვია მათი პოზიცია, როგორც აფხაზეთის ენერგომომარაგებასთან დაკავშირებით, ასევე ინგუშეთის გაჩერების შემდეგ როგორ დაკომპენსირდება დანაკლისი, მაგრამ პასუხები ვერ მივიღეთ. ვიდრე ინგუშეთი გაჩერებული იქნება აფხაზეთმა, რომ ელექტროენერგია რუსეთისგან იყიდოს და ხარჯი საქართველომ არ გაწიოს, დილემად რჩება, რა იქნება ინგუშეთის ამუშავების შემდეგ, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ წლიდან წლამდე საქართველოში ელექტროენერგიის იმპორტი მზარდია. 10 თვეში ქვეყნ დან 44 მილიონ დოლარამდე გავიდა და ეს მაშინ, როცა საქართველოს ენერგო რესურსების ჯერ მხოლოდ 20%-ამდე გვაქვს ათვისებული. წერტილი.